Damtutabši Cnobeli xteba prezidentis ganchadebis shesakheb Mikhail Saakashvili bolo movlenebtan dakavshirebit sheshpotebas gamokhatavs da qvelas kanonis uzenaesobisa da sakhmtsipo interesebis pativis tsemisken mouzodebs. Informatsia socialur ksel Facebookshi prezidentis pirat gverdze aris gamokveqnebuli. Kveqnis pirveli piris ganmartabi daushvebelia iseti kmedeba da informit chareba romelits sakhmtsipo institutebs sheuraqobs iset institutebs rogorebitsa kveqnis shearagebuli zalebi da media. Bolo movlenebi ჩემთვის არის შეშფოთების წყარო. Იმიტომ რომ დღეს როგორც არასდროს ჩვენ გვჭირდება კანონის უზენაესობა. Ჩვენ გვესმოდა წინა საარჩევნო კამპანიის დროს დადანაშაულება საქართველოში იმაში რომ საქართველომ გააჩაღა ომი და საქართველო იყო დამნაშავე 2008 წლის რუსეთის აგრესიაში. Ჩვენ მოვისმინეთ ეს არჩევნების შემდეგაც სამწუხაროდ. Ეს მე ფიქრობ, ამას არ მიიღებს არც ქართველი ხალხი და არც საერთაშორისო თანამეგობრობა, რომაც სიმართლე მშვენივრად იცის. Და დღეს დილით ჩვენ მივიღეთ ის, რომ ამ ომის ერთ-ერთი გმირი და მე არ მინდა შევეხო ბრალდებას, რომლითაც ის არის დაკავებული სხვა პირებთან ერთად, არის დაკავებული ისეთ ვითარებაში, რომელიც არ შეესაბამება არც ოფიცრის ღირსებას, dar შეარაღებული ძალების პატივისცემას და შეარაღებული ძალების როლს ჩვენ საზოგადოებაში. Კანონის წინაშე ყველა არის თანასწორი, მაგრამ არსებობს ჩარჩოები, რომლითაც ეს კანონი უნდა იქნას, რომლის ფარგლებში ეს კანონი იქნას დაცული.